წალენჯიხის ცენტრში საათი 4 სხვადასხვა დროს აჩვენებს, მაგრამ 4-ივეს არასწორს. დრო თითქოს გაჩერებულია, მაგრამ არჩერდებიან ადგილობრივები და განვითარების სურვილით თავიდან იღვიძებენ. წალენჯიხა გული ჩემისკანი გოლუბები. ჩვენც მეგრული ამბების მოსასმენად ჩამოვედით. დილიდან იმ ქალაქის ქუჩებში ვსეირნობთ, რომელიც ცვლილებების საწყისი არჩევნების შემდეგ გახდა. ამ ცვლილებებს კი ბიზნესების მხრიდან წალენჯიხით დაინტერესება, დომინოს პრინციპით მოყვა. სამეგრელოს ჩვენც ვესტუმრეთ და ჩასვლიდან ერთ საათში პირველი ინვესტორიც ფორბს კვირა მიპოვა. ეგ არის ყოფილი ფოსტის შენობა, რომელიც აუქციონის წესით იყო გამოტანილი გასაყიდად და მე უბრო საიძე ვნახე დაინტერესდი. რამოდენიმე კომპანიას ვესაუბრები და რეალური წინადადებებიც არის. 2021 წლის 19 ნოემბერი. ეს ის თარიღია, როცა ქალაქი ჯვარისთვის პირველი საინვესტიციო ტრანზაქცია განხორციელდა. ყოფილი ფოსტის შენობა დღეს უკვე კერძო საკუთრებაშია და მისი რემონტი წლის ბოლომდე დასრულდება. რას აპირებს მეგრელი ინვესტორი? კვარაცხელიას იდეები ბევრი აქვს, რომელიც ქალაქ ჯვარს ახალი ობიექტით გამოაცოცხლებს და ამით სხვებსაც სტიმულს მისცემს. პირველი სართული მაქვს ნაყიდი, აი ამ კარიდან რომ შემოხვათ, ეს არის მთავარი საფოიე. 140 კვადრატია ჯამში, სხვათაშორის არ არის პატარა და აქ რემონტის რაღაცეებზე მაქვს საფიქრი ახლა და საშუალებული მაქვს ფაქტიურად გუშინ ყავდა მშენებლები და დაიანგარიშებენ და დანარჩენს იმას ვიზოთ რა. გაკეთდება რა, სავარაუდოდ იანვრის ბოლოს მზად მექნება. დღეს მისია შესრულებულია, ინვესტორი ნაპოვნია, დაიწყება არც სხვა ამბების გამოვა, ამიტომ ჯვრიდან ცვლილებების ქალაქში, წალენჯიხაში ვეშვებით. ანუ განახე წალენჯიხის ცენტრში რთული შესამჩნევი ნამდვილად არ არის ეს ტურისტული დაფა, რომელიც გასაახლებელია და აქვე არის მოცემული ტურისტული მარშრუტები, რომელიც წალენჯიხის რაიონში მოგზაურობას რეალურად გვიმარტივებს. აი ნახე, რუკაზე მოცემულია კურორტის ქურიც, რომელიც ჩვენი სანახაობების ნუსხაშია. და ნახე, ქურთან ერთად არაერთი კიდევ დანარჩენი ობიექტები არის წარმოდგენილი. კი, აი აქ ხედავთ ტობავარჩხილს, ანაკლიას, ფოც და ტურისტებისთვის ერთ-ერთ მიმზიდველ ობიექტს, ბაზილიკურ ეკლესიას. კარგი. მაშინ მოდი წავიდეთ, თუმცა იქამდე სანამ ამ მარშრუტს თავად გავივლით, მანამდე წალენჯიხელებს ერთი და მთავარი კითხვა დავუსვათ. რა გჭირდებათ დღეს? საჭიროებები რომ ბევრია, ამას შეუიარაღებელი თვალითაც მარტივად ხედავთ. აქაური პრობლემები ჩვენზე უკეთ წალენჯიხელებმა იციან. ვაჭრები თავიანთ გემოზე არიან. ყოველდღე უმატებენ, ჩვენს ხელფას არ ემატება. 200 ლარა დავდივართ კულტურის მუშაკები. ერთ ორჯერ სამჯერ შევიტანე განცხადება, გზა გვაქვს გასაკეთებელი, ფერდობზე ვცხოვრობთ. რო დაუწვრილმანდეთ ფაბრიკა ქარხნები რაღაცა სახელმწიფო დროშოს, კერძო ბიზნესმა უნდა გააკეთოს ეს, უნდა მიეცეს მეტი უფლებები და თავისუფლებები ბიზნესს. ძალიან შეზღუდულები ვართ აი თუნდაც გართობის მხრივ და ობიექტები არ არის და კიდე დავუთმობდი თუნდაც კულტურულ ღონისძიებებს და მივანიჭებდი ძალიან დიდ მნიშვნელობას. ცენტრი იყოს მაღაზიები კარგი ის სამუშაო ადგილები და ასეთები. პრობლემები არათუ ზრდასრულებს პატარა წალენჯიხელებსაც აწუხებთ. მათთვის მთავარი გამოწვევა განათლების დაბალი დონე და ქალაქში საერთაშორისო ბრენდების არარსებობა. ისინი ჩვენთან ყველაზე ლაღები და მართლები აღმოჩნდნენ. უფრო განვითარებული რო იყოს ქალაქი და უფრო ცნობილი რო იყოს ჩვენი ქალაქი რა. სკოლებში მაგალითად უფრო მეტი განვითარება რო იყოს და უფრო კარგი სწავლის დონე რო იყოს. აი ინფრასტრუქტურულად რა გინდათ რო განვითარდეს? რა გინდა რო შემოვიდეს, რაც სხვა ქალაქებში არის და აქ არ არის? არ ვიცი. აი რა გინდა? მაგდანალდი. არ ვიცი, ანუ წალენჯიხა ჩემი აზრით არაფერი ისეთი არ აკლია, რაც ადამიანს ყოველდღიურ ცხოვრებაში ძალიან ჭირდება, მაგრამ თუ რაღაცებს მაინც განავითარებენ და უფრო მეც მოინდომებენ, კარგი იქნება. ახალი თაობის სურვილი ერთია, თუმცა ბიზნესი რომ წალენჯიხი დაქამდე არ ინტერესდებოდა, მეორე. აქაურმა ცვლილებებმა ეს განწყობები შეცვალა. ადგილობრივი მთავრობა ერთ-ერთ პრიორიტეტად ბიზნესისთვის საინვესტიციო გარემოს შექმნას ასახელებს. ახლა დარჩეულ მერს საქმე ბევრი აქვს. პოტენციური ინვესტორები წალენჯიხიდან კონკრეტულ საქმიან შეთავაზებებს ელოდებიან. ჩვენ კონკრეტულად ბიზნესს ახლა ვერ მივუთითებთ. ჩვენ უბრალოდ არსებულ რეალობას გავაცნობთ, სად რა
პროდუქტზე, რა ბაზირებაზე დგას ამ რაიონის ეკონომიური პოტენციალი, ბიზნესის პოტენციალი, ტურიზმის პოტენციალი და ასე შემდეგ. იქამდე სანამ შეთავაზებები საბოლოო სახეს მიიღებს და ადრესატამდე მივა, მანამდე ქალაქის კეთილმოწყობა აუცილებელია. იმისთვის, რომ ქალაქის გაუმართავობა ინვესტირების დაკარგვის მიზეზი არ გახდეს. ამ არგუმენტს წალენჯიხის მკვიდრი გიორგი გოგიბერიძე გუმყარებს. ბიზნესი რო შემოვიდეს წალენჯიხაში და დაიწყოს რაღაც კომერციული საკითხები, ბიზნეს საქმიანობები, ჭირდება მზა ინფრასტრუქტურა. ჩემი მეგობრები იწყებენ მოცვის პლანტაციის გაშენებას და თავისი სახსრები დაიწყეს და ამ დროს სახელმწიფო რო ჩაერთოს მაქსიმალურად და წყლის გაყვანილობები რო გაკეთდეს ყველა სოფელში, ეს იმას ნიშნავს, რომ ნაკლები ხარჯები დაჭირდებათ, ინვესტიციას მოიზიდავენ. ინფრასტრუქტურული პრობლემების საქმის კურსია წალენჯიხის ახლად არჩეული მერიც. ქალაქში პირველი საკითხი, რომელიც უნდა მოწესრიგდეს, წყალმომარაგება. გია ხარჩილავას გააზრებული აქვს, თუ შესაბამისი ინფრასტრუქტურა არ იქნება, ინვესტორის დაინტერესებაც გაჭირდება. წყალმომარაგების პრობლემა არის, აი გითხრათ, კონკრეტულიც და მასშტაბურიც ამ მართებაში. ეს არის თვისპირა მდინარეები, ბოგირების პრობლემა, ნიაღვარ საწინააღმდეგო სამუშაოების პრობლემა, ეს არის შიდა გზები, ეს არის დაგროვილი პრობლემები. ეს ხედი წალენჯიხის ცენტრიდან იშლება, რომელიც წესით არაერთი ტურისტის ობიექტივში უნდა მოხდეს, მაგრამ დღეს აქ ტურისტებს ვერ ნახავთ. მიზეზი ბევრია, მათ შორის დასარჩენი ადგილების სიმცირე. არადა წლების წინ წალენჯიხის ცენტრში, სწორედ ამ ხედზე, პრემიუმ კლასის სასტუმროს აშენების სურვილი იყო. თუმცა იდეამ ადგილობრივების მოწონება ვერ დაიმსახურა და დღეს ხედად მხოლოდ ნანგრევებია. ო, ეს მთელი ისტორია, ეგ ამბავე. ის არის 80-იანი წლების კულტურის შენობის ნაშთი, ანუ ძველი აიღეს და ახლის შენობა დაიწყეს, მაგრამ შემდეგ დაუსრულებდა, ნუ ამ ფორმით დარჩა. მე ერთ-ერთი ინიციატორი ვიყავ იმის, რომ ეს დარჩენოდა კულტურის სახლს. ანუ ეს იმას არნიშნავს, რომ ვიღაცის კერძო ინტერესი შეიძლება, ან ქალაქს თავისი სტრატეგია, ქალაქ დაგეგმარება, თავისი არქიტექტურა. ტურისტული პოტენციალი ამ რაიონს რომ დიდი აქვს, ყველანი მთანხმდებით, თუმცა ასათვისებელი ბევრია. ამ ყველაფერს გააზრება და სწორი მიმართულების მიცემა სჭირდება. ის რომ წალენჯიხა ტურისტულ მარშრუტად დღეს არ განიხილება, ადგილობრივებსაც აფერხებს. არსებობს იდეები, თუმცა სახელმწიფო პროგრამებში ისინი მაინც ვერ ხვდება. სამჯერ დავწერე პროექტი, რომ დამესრულებინა ჩემი სასტუმროს პროექტი, ხუთნომრიანი, სამივეჯერ გადავედი ბოლო ეტაპებზე. ჩემი ოჯახი იყო, რა თქმა უნდა, ჩართული და ჩემ ოჯახთან ერთად დავწერეთ ეს პროექტი, ერთობლივად დავწერეთ და სამივეჯერ გითხრეს უარი. და უარის მიზეზი სავარაუდოდ იყოს, რომ პრიორიტეტი მიანიჭეს სხვებს, ანუ სხვა რაიონს მიანიჭეს პრიორიტეტი, სხვა პროექტებს მიანიჭეს პრიორიტეტი. მთელი საქართველოს ინტერესი ახლა წალენჯიხისკენ არის მიმართული. რა თანმიმდევრობით და ტემპით დაიწყება ცვლილებების ქალაქში, ამას უკვე თბილისიდან დავაკვირდებით.